Rubrikashi აფხაზეთის მომავალი გაგაცნობთ ახალგაზრდა მომღერალს, გულრიფშელ ოთო ღურწკაიას. Музыка არის ჩემთვის ყველაფერი, ჩემი ცხოვრება. Სიმღერის დროს გამოხატავ დიდ ემოციებს და დიდ ემოციებში ვარ. რასაც სიტყვით ვერ გადმოცემ, მაგალითად, ეს თქმაც მინდა ყველაფერს ვახსოვ სიმღერაში და ცდილობ ხოლმე რომ აყურებლამდე მივიტანო ეს ემოცია და ჩემი გულის ტკივილი, ასე ვთქვა, და ის სიტყვები ის თქმაც არ შემიძლია, ანუ ვერ. Წლის ოთო ღურწკაიამ ახალხმაში მონაწილეობამდე არაერთი წარმატება მოიპოვა. ბავშვობიდან ცეკვისა და სიმღერისადმი განსაკუთრებული სიყვარულის მიუხედავად მუსიკასთან სერიოზული შეხება მხოლოდ 15 წლის ასაკში შეძლო. ნანა დაუშულის მუსიკალურ სტუდიაში მივიდა და მალევე სხვადასხვა კონკურსის მონაწილე და გამარჯვებულიც გახდა. პირველი კონკურსი იყო 2003 წლის 30 ნოემბერი ბრავოს კონკურსი, სადაც ავიღე გრან-პრი. Гран-при მოიცავდა ესეთ წესებს, ვინც გამარჯვებდა, ვიდეოდა ბულგარეთში 10 დღით და იღებდა მონაწილეობას მორსკაია პელა კონკურსში. ავიღე პირველი ადგილი და გადმოცეს საუკეთესო ვოკალისტის წოდება. შემდეგ კონკურსი იყო ოქროს მუზა ესეთ სახელწოდებით. აქ გამარჯვა ლიზა ჩიჩუამ. Ძალიან ნიჭიერი გოგოა, ძალიან პატივისცემ და მე ავიღე ასე ვთქვათ ჟიურის სიმპათია. ვისაც ერგო ჟიურის სიმპათია, ის უნდა წასულიყო ესპანეთში, მაგრამ ვოისის გამო ამ წელს ვერ წავედი. მარბელაში ჩავსულიყავი 10 დღით და იქაც კონკურსში უნდა მიმეღო მონაწილეობა, სადაც უნდა შევასრულო ორი სიმღერა, ერთი მშობლიურ ენაზე, ერთი უცხოურ ენაზე. Როგორც თავად ამბობს, მეგაპროექტ ახალხმაში მონაწილეობით საკუთარი თავი კიდევ ერთხელ გამოსცადა და პროფესიული თვალსაზრისით უფრო დაიხვეწა. პირველი ტური ვოისში ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული, როდესაც მომლოდნელი 4 მწვრთნელი, ანუ ჩემთვის მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი, არ ველოდნელი 4 მწვრთნელის შემობრუნებას. გადავწყვიტე წასულიყავი ნოდიკოსთან. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი არჩევანი გავაკეთე. მასთან მუშაობა ძალიან საინტერესო იყო. კონკურსის სხვადასხვა ეტაპი, მუსიკალური რინგი, ლაივ კონცერტები ოთო წარმატებით გაიარა. გულშემატკივარიც მრავლად გაიჩინა და მწვრთნელების მოწონებაც დაიმსახურა. თუმცა პროექტს გამოეთიშა. ხეთ ფინალი იყო ჩემთვის ყოველდღიური ეტაპი, რადგან ყოველფერი დამოკიდებული იყო ხალხზე, სატელეფონო ზარებზე. ამის გამო მომიწია პროექტის დატოვება, ყველაზე მეტად საქსოვი მხარე და ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი წარმატება ცხოვრებაში, რაც მქონია. ვოისმა უცა ძალიან დიდი გამოცდილება პოლიკასთან ურთიერთობის. შევიძინე მეგობრები. ამ ეტაპისათვის ვოისი იყო ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი.
რომელშიც მან ესე წარმატებებს მიაღწია. Მაგრამ თავარია რომ რაღაც ეტაპამდე მივიდა და მაინც მიაღწია იმას, რომ ხალხმა გაიცნო და სიყვარული მოიპოვა. Თავარი არ არის გამარჯვება. Ოთო მაინც ჩვენთვის გამარჯვებულია ყოველთვის. ოთო ღურწკაია პირველი კლასიკური გიმნაზიის წარჩინებული მოსწავლეა. Სიმღერისთვის თავის დანებებას არაპირებს, თუმცა სკოლის დამთავრების შემდეგ რადიკალურად განსხვავებული პროფესიის არჩევას გეგმავს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიყვარს მუსიკა, სიმღერა, ვაპირებ ჩავაბარო სამედიცინოზე. ბავშვობიდან მაინტერესებდა ეს სპეციალობა. ოპერაციებსაც ვესწრებოდი ტრავმატოლოგიურში. თავიდან გულიც წამივიდა, ძალიან შემიშინდა. Ან ნელა მივეჩვი გამიტაცა ამ სპეციალობამ და გადავწყვიტე რომ ჩავაბარო სამედიცინოზე და ვაპირებ კარდიოქირურგოს. წარმოშობით გული რიფშელ ახალგაზრდა მომღერალს აფხაზეთი არასოდეს უნახავს. იმედოვნებს რომ ოდესმე აფხაზეთის ქართველობა დაბრკოლებების გარეშე ჩავა აფხაზეთში და ამ კუთხის სილამაზეს თავადაც იხილავს. წარმოშობით ვარ ბაბუშარიდან. ყოველთვის მოოცნეობა, ასე ვთქვა, და ჩემი სურვილი არის დიდი დაბრუნება იმ ადგილას. ეს იქნება ჩემებისთვის ძალიან დიდი ბედნიერება და მათი ბედნიერება ჩემი ბედნიერებაცაა. იმედია, უფლისალობით დაბრუნდებით ამ ხარეში. Yeah.